ემოციური ნებათ მელვეცავსა, მაგრამ როგორც დილი თქვი, ხელისუფლებას ქონდა ბუნებრივია თავისი სიურპრიზები არ შეხება. ეს რა რეზულტატის მომცემია, ჩემს აბსოლუტურად გაუგებარია, თუმცა ალბათ ცხადი იყო ყველა დამსწრე ადამიანისთვის, რომ იქ შეგრებილი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის განწყობა პარლამენტის გატანის საკითხთან დაკავშირებით იყო ერთსულოვანი. ქუთაისი მიესალმება თავის ახალ სტატუსს, ქუთაისი მიესალმება პარლამენტის არსებობას საკუთარ ქალაქში. ქუთაისელები ის ნაწილი, რომელიც ქუთაისის პრესტიჟზე ფიქრობს და ქუთაისის გადმოსახედიდან უყურებს სახელმწიფოს განვითარების საკითხს, სწორია. მაგრამ თუ საქართველოს გადმოსახედიდან დავით აღმაშენებლის გადმოსახედიდან შეხედავს, რა თქმა უნდა, არასწორია. დავითებას თქვი მე დღეს, რომ დავით აღმაშენებლის მეტი პატრიოტი მე ქუთაისის და საქართველოს არ მეგულება. ამიტომაც ამ გადმოსახედიდან შევხედა და არა ქალაქი, სწორია. ნებისმიერი ქალაქის გადმოსახედიდან შევხედა, რა თქმა უნდა, პარლამენტი ეკუთვნის ქუთაისსაც, ზუგდიდსაც, თელავსაც, რუსთავსსაც. ყველა ეკუთვნის პარლამენტს. როგორც მოსალოდნელი იყო ალბათ ისე წარიმართა ძირითადად გამოსვლები აქცენტს აკეთებდნენ პარლამენტის ადგილმდებარეობაზე და როგორც წესი ან გამოსვლათა უმრავლესობამ დააფიქსირა პოზიცია რომ მათთვის არ არის მისაღები პარლამენტის გადატანა თბილისში და ეს იყო მათთვის ყველაზე მტკივნეული თემა და მათ შორის იყვნენ ადამიანები როგორც ოპოზიციის ასევე ხელისუფლების მხარდამჭერები რომლებიც უჭერდნენ მხარს პარლამენტის ქუთაისში დარჩენას.